ზომიერი რაოდენობის ჩაი ან ყავა დღეში 4 ან 5 ფინჯანი უმეტესობისთვის უსაფრთხოა და არახდენს უარყოფით გავლენას ჯანმრთელობაზე. ამ დასკვნამდე სპეციალისტები ბრიტანეთში ჩატარებული კვლევის შემდეგ მივიდნენ. მათი განმარტებით სასურველია ადამიანმა ყავა უშაქროთ და მცირე ცხიმიანი რძით მიიღოს, რათა თავიდან აიცილოს გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და ქოლესტერინის დონის ზრდა. სპეციალისტების დაკვირვებით, მიუხედავად იმისა, რომ ყავა დროებით ზრდის არტერიულ წნევას, არარეგულარული მოხმარება ამ ეფექტს ამცირებს.